გადაცემის სპონსორია ADSS Print-ი. მოგესალმებით ჩვენო ძვირფასო ტელემაყურებლებო, ეთერში კვლავ თქვენი საყვარელი გადაცემა ასტროზონა, მე კი თქვენი პირადი ასტროლოგი ხათუნა ნოელი გახლავართ. მინდა გითხრათ, რომ ძალიან რთული, საკმაოდ ინტენსიური პერიოდი გვაქვს წინ გასავლელი და თქვენი ყურადღება სწორედ ამის შესახებ მინდა რომ შევაჩერო. ფაქტიურად უკვე შევდივართ ეგრეთ წოდებულ დაბნელებების დერეფანში. რა არის ეს დერეფანი? რას წარმოადგენს იგი? საქმე იმაშია, რომ დაბნელებებს გააჩნიათ სეზონური ხასიათი და აი ამ სეზონის მანძილზე როგორც წესი გვაქვს ხოლმე ერთი მზის, ერთი მთვარის დაბნელება გარკვეული შუალედით, ახლობით ორკვირიანი შუალედით და აი სწორედ ამ ერთი დაბნელებიდან მეორე დაბნელებამდე დროის მონაკვეთს ეწოდება დაბნელების დერეფანი. როგორც წესი დაბნელების ზეგავლენა ცოტათი ადრე იწყება ხოლმე დაახლოებით ერთი კვირით ადრე და კიდევ ამდენივე ხანი გადაყვება ხოლმე ბოლო საბოლოო ამოწურვამდე. მთვარის ეკლიპსი გვექნება იანვრის 10 რიცხვში, ანუ ეს იქნება ის რაც დახურავს ამ სეზონს, თუმცა ამ წელიწადში, სწორედ დეკემბრის 26 რიცხვში, დილის 6 საათსა და 18 წუთზე თბილისის დროით გვექნება მზის დაბნელება. ანუ ფაქტიურად ჩვენ ამ დერეფანში უკვე შებიჯებული გვაქვს. მზის დაბნელება გვექნება თხის რქის მე-5 გრადუსზე, ვისაც თქვენი რუკები ხელში გიჭირავთ და შეგიძლიათ ჩაიხედოთ, ნახეთ ხომ არაფერი გყავთ ამ გრადუსზე, ხომ არ გაგიაქტიურებთ ეს დაბნელება აი თქვენ პირად პლანეტებს ან რამე მნიშვნელოვან წერტილს გქონთ ასცენდენტს, დესცენდენტს პლუს მინუს 2 გრადუსი შეგიძლიათ რომ მიათვალოთ. უბრალოდ 1.5-ით ალბათ საკმარისი იქნება. თუ გაქვთ ესეთი რამ მაშინ ჩათვალეთ, რომ თქვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი გამოკვეთილი იქნება ამ დაბნელების ზეგავლენა. თუ არა და მეტნაკლებად მაინც პრინციპში ყველა შეგვეხება და მოგვისმინეთ. ვინც არ იცით, რა თქმა უნდა, შეიძლება ესეთი მსმენელი გქონდეს, ვისაც არ აქვს თავისი პირადი რუკა, შეგიძლიათ გაწევრიანდეთ Facebook ჯგუფში, ასტროზონა, ასტროლოგიური ჯგუფი გვაქვს ესეთი, ჩვენი გადაცემის სახელწოდების ანალოგიური და აი იქ დაგაკვალიანებთ თუ როგორ უნდა მოიქცეთ. ჩვენ კი გავაგრძელოთ, როდესაც ბუნებაში ესეთი მოვლენები ხდება, ანუ დაბნელებაზე გვაქვს საუბარი, მზედამთვარე აუცილებლად მოდის ხოლმე ამ დროს შეერთებაში. ანუ ფაქტიურად შეიძლება ითქვას, რომ ახალმთვარეობასთან გვაქვს საქმე და თუ ყოველი ახალმთვარეობა მოგეხსენებათ, როგორ ზეგავლენას ახდენს ხოლმე ადამიანის ფსიქიკაზე თუ გარემო ჩვენს გარშემო მოვლენებზე, მაშინ უნდა გავითვალისწინოთ, რომ თავისთავად ცხადია დაბნელებები უფრო სერიოზულ ზეგავლენას მოახდენენ. მით უმეტეს რომ დაბნელებები ხდება მაშინ, როდესაც აი ამ მზისა და მთვარის შეერთებით, მზის დაბნელებას გულისხმობ, აქტიურდება ეგრეთ წოდებული კარმული კვანძები და მოვლენები, რომელიც ამ პერიოდში ხდება, მართლაც კარმულ შეფერილობას იძენს ხოლმე. ფაქტიურად რაზეა საუბარი, რომ დაბნელებები ყოველთვის არის რაღაცა ძველი ციკლის დასასრულის მასწავლებელი და ახლის დაწყების აუცილებლობის მაჩვენებელი. თუმცა ადამიანები ბუნებით ასე თუ ისე კონსერვატორები ვართ, ნუ ყველაზე რა თქმა უნდა, არის ხალხი, რომელსაც ცვლილებები უხარიათ და უყვართ, მაგრამ ადამიანების უმეტესობაზე საუბრობთ ჩვენ და ძირითადად გვირჩევნია ხოლმე შეჩვეული ჭირი ახალს, რომელსაც არ ვიცნობთ და გონია რომ ახალი აუცილებლად კარგი ყოველთვის შეიძლება არ იყოს. ესე იგი შეუჩვეველ სიკეთეზედაც კი ხშირად უარს ვამბობთ წინასწარ, ისე რომ არ ვიცით რამდენად კარგი შეიძლება ყოფილიყო ის, რაზედაც ჩვენ ხელი ჩავექნიეთ. საქმე იმაშია, რომ სამყარო
მიუხედავად იმისა, ჩვენ ღებულობთ სიახლეებს, არ ღებულობთ სიახლეებს, თავისი გზით მიდის, ცხოვრება გრძელდება და პროგრესისათვის აუცილებელია, რომ ძველი გაუშვათ და ახალზე გადავეწყოთ. ამიტომ თუ ჩვენ ამას არ ვაკეთებთ ნებით, სამყარო ამას ძალით გვაკეთებინებს, რაღაცა ისეთ რაღაცებს გვართმევს, რადგან სწორედ ჩვენ ჩაფრენილები და ჩავაღაუჭებულები ვართ, რომ განვითარდეთ და სტაგნაციის ფაზაში დიდი ხანი არ გავჩერდეთ. სწორედ ამიტომ აღიქმება ხოლმე დავნელებები ფატალურად, თუმცა კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ცვლილებებს არაფერი ჯობია, ეს არის სწორედ პროგრესის მამოძრავებელი ძალა. რა თქმა უნდა, ცვლილებები უნდა იყოს უკეთესისაკენ მიმართული, აი ამაზე ვისაუბროთ, როგორ უნდა განვახორციელოთ ცვლილებები ისე, რომ ამან ჩვენ მოგვიტანოს სასიკეთო ძვრები. როგორც თქვით, ესე იგი ცვლილებების აუცილებლობა საჭიროა და მოდით გავარკვიოთ, რა ცვლილებებზე შეიძლება იყოს უპირველეს ყოვლისა ამჯერად საუბარი. ვინაიდან და რადგანაც დავნელება, როგორც მოგახსენეთ, ხდება თხის რქის ზონაში, ესე იგი თემატიკაც იქნება თხისრქული. რა არის თხისრქის მნიშვნელობა? ეს არის იერარქია, ეს არის ბიუროკრატია, ეს არის ვერტიკალი ხელისუფლებისა. რა თქმა უნდა, ამ სფეროში არა მხოლოდ საქართველოში, არამედ გლობალურად მთელს მსოფლიოში კარაჰანია უკვე იგრძნობა, რომ საკმარისად მოძველდა ის ეს ჩამოყალიბებული ის სტრუქტურა, რაც გქონდა აქამდე და აქ მართლა არის ცვლილებების გატარების აუცილებლობა. ჩვენთან კიდევ უფრო იგრძნობა ალბათ, იმიტომ რომ აქ ვართ და ვხედავთ. რაც შეეხება ეს გლობალურს და ინდივიდუალურ დონეზე, ეს რა თქმა უნდა, თხის რქა განაგებს კარიერის საკითხებს, მშობელთან ურთიერთობის საკითხებს, უფრო ხშირად მამასთან ურთიერთობაზე ახალ საუბარი, ჩვენს შორეულ მიზნებს, რომლებიც ცხოვრებისეულ მიზნებად გვესახება, ასევე უფროსი ადამიანების მიმართ ჩვენს ურთიერთობის სტილს და ზოგადად უფროსების ზემდგომების და კანონთან მიმართებაში თუ როგორ ვიქცევით. სწორედ აქ იქნება გარკვეული გარდასახვები, სწორედ აქ იქნება ჩვენი ცვლილებებიც გასატარებელი. ანუ პრინციპში თუ ამას ეხლა არ გავაკეთებთ, მინდა გითხრათ, რომ დროულად თუ არ გავაკეთებთ, რომ წინ გველოდება 10 იანვრის უკვე მთვარის დაბნელება, რომელიც პრინციპში მზის დაბნელება იმდენად არ იგრძნობა ხოლმე ინდივიდზე, რამდენადაც მთვარის და მინდა ვთქვა, რომ მთვარის დაბნელება ბევრად უფრო რთული ენერგეტიკის მომცემი იქნება, ვინაიდან ამჯერად გვაქვს ჰარმონიული ასპექტები ამ მზის დაბნელების პარალელურად მზის დაბნელებას ვთქვათ, იგივე იუპიტერი უერთდება დიდი ბედნიერების და გაფართოების პლანეტა და შესაბამისად უნდა სასიკეთო ძვრები და ცვლილებები მოგვიტანოს, რასაც ვერ ვეთქვით თქვათ მთვარის დაბნელებაზე, თუმცა იქამდე მივალთ, რა თქმა უნდა, და ამაზე უფრო დაწვრილებით ცალკე ვისაუბრებთ ჩვენი იანვრის თვეში. ესე იგი ფაქტიურად უნდა გვეყოს მეგობრებო გონიერება, რომ ახლა მაინც ავირჩიოთ სწორი გზა, სწორი მიმართულება და ისე დავგეგმოთ ჩვენი ცხოვრება, რომ მომავალში უფრო წარმატებულები და ბედნიერები ვიყოთ და ჩვენი მიზნებამდე მისასვლელი გზები გავიიოლოთ, როგორც ინდივიდუალურ დონეზე, ისე ქვეყნის მასშტაბით. და ბოლოს არ შემიძლია არ დავაკმაყოფილოთ თქვენი ინტერესი და არ თქვა ვისთვის იქნება ხაზგასმული ეს ამბები. და ვინაიდან თხის რქები უკვე ვახსენე, რომ მათთვის ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, განსაკუთრებით პირადი პლანეტებიც, მზეც, მათ შორის, რა თქმა უნდა, მეხუთე გრადუსის ახლოს არის თავმოყრილი, ანალოგიური შეეხებათ კირჩხიბებს და სასწორებსა და ვერძებს. მით უმეტეს თუ ისინი თავის დროზე მთვარის ან მზის დაბნელების ახლომახლო პერიოდში არიან დაბადებულები, თქვათ 2-3 დღით პლუს მინუს აქეთ ან იქით. რიგითი ადამიანებისათვის დღის წესრიგში დადგება პირადი პასუხისგებლობების გააზრების საკითხი, კარიერული თემების და ზემდგომ ადამიანებთან ურთიერთობების საკითხები. ამ საკითხებს ძალიან ღრმად და ჩაფიქრებით უნდა შესწავლა. რა თქმა უნდა, ეს არის ზოგადი მითითება.
პირადმა რუკამ შეიძლება კიდევ დამატებითი დეტალები აჩვენოს, ამიტომ არის ძალიან მნიშვნელოვანი იმის გათვალისწინებაც, თუ რომელ ასტროლოგიურ სახლში ჩვენ ვიცით, რომ 12 სახლი გვაქვს პირად რუკაზე და 12-ვე სხვადასხვა თემას განაგებს, რომელ ასტროლოგიურ სახლში მოხდება თქვენთვის დაბნელების წერტილი, ანუ თხის რქის მეხუთე გრადუსი. ტრადიციულად დაბნელებების დროს არ არის რეკომენდებული ახალი ინიციატივები და წამოწყებები, მხოლოდ გეგმავთ. სასურველია უფრო მეტი დრო დაუთმოთ ლოცვებს, მედიტაციებს, ძალიან კარგია ამ პერიოდში მშვიდი მუსიკის მოსმენა, იმიტომ რომ ფსიქიკა აღგზნებულია და დაწყნარებისათვის და რელაქსისათვის ეს საუკეთესო საშუალებაა, ასევე წყლის პროცედურები და ამიერეთ მხედველობაში რომ გაატაროთ პროფილაქტიკური ღონისძიებები იმათ, ვისაც გაწუხებთ ხერხემალის ახსრები ან კუჭის პრობლემები. პროფილაქტიკური სათანადო ზომების ჩატარება წინასწარ სასურველი იქნებოდა. პრინციპში სულ ეს იყო, რაც მე აი ამ დაბნელების შესახებ უნდა მომეცხროთ თქვენთვის. 10 იანვრის დაბნელებაზეც ვისაუბრეთ ჩვენ თავის დროზე, როგორც დაგპირდით. მანამდე კი კიდევ წინ საკმაოდ მნიშვნელოვანი და ინტენსიური პერიოდი გვერდეს, რა თქმა უნდა, ახალი წელი. ჩვენ ამაზეც ვისაუბრებთ უახლოეს პერიოდში, შეგატყობინებთ თუ რა ტენდენციებს უნდა ელოდეთ საახალწლოდ, ვინ რა დაგეგმოთ, როგორ დაგეგმოთ და ასე შემდეგ. მანამდე კი გემშვიდობებით, კეთილი სურვილებით და მშვიდობით გადაგვეგორებინოს ყველას ეს მზის დაბნელება. გადაცემის სპონსორია ADSS Print-ი.